მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვართ Skin Club-ს, სადაც დეპოზიტი გვაქვს ძალიან ბევრი ფული, $4000. ეს ვიდეო აუცილებლად დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ, აღწერაში შენახეთ ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტს დაგერიცხებათ 12% ზემოდან. რატო გვაქვს ამდენი ფული? იმიტომ რომ ბევრი ფული გვაქვს. და შეგვიძლია რომ გვქონდეს. ხო, მოკლედ, პრომო კოდი არ არის აქ, აქ არის უბრალოდ ლინკი აღწერაში და უნდა გადახვიდეთ და დეპოზიტზე 12%-ია. დღეს გვექნება ძალიან ძვირიანი ქეისების გახსნა, იმიტომ რომ $4000 გვაქვს და უნდა დავხარჯოთ. ეხლა მე ეს დავაშქე, იმიტომ მეძინება, ოსკარებს უყურებდი და გამეღვიძა, იმიტომ რომ ჩამიძინა. ხო, ცოტა გადშურე, მაგრამ მაპატიეთ. წავიდა ხუთი ცალი, ეს მინდა. ო, ხაროშ. $1200. პროფიტი არის. კაი, diamond skins-იც აბა მოდი სამი ცალი. ეხა ეს არა. ეგ არ გამოვიდა აქ. შემდეგი მინდა, ესენი არ მინდა, ესენიც არ მინდა, გლოვერი არ მინდა. აი აქ ეს რა გვაქვს? ესენი არასდროს არაფერს არ მიგდებს, არ მინდა. ხო, ესენიც არ გვინდა. კაი ბიჭო, აი ეს მევასებოდა ეს ქეისი და აბა ერთი სამი ცალი გავხსნათ. შვება რამეს კიდე? $600-ში $258 დავაგდეთ სამწუხაროდ ხოლმე მხოლოდ. ცუდია. კაი, შემდეგი, აი ეს მინდა სამი. საშინელებები. Flip knife-ი აღარ აგდებს, მაგრამ ჰა, გავუშვათ ჯანდაბას. ერთი ვაიმე, კაია ძალიან. ვა, $600 არის მარტო მეტი არა? ნუ $900 მაინც დავაგდეთ. ხო, და ბაიონეტი მინდა კიდე, ხუთი. მომდის ხუთი? მომდის. რადგან მოგვდის, გავუშვათ. ერთი ბაიონეტი უეჭველი გვინდა. არც ერთი ბაიონეტი არ დავაგდეთ ხალხო. $477 მხოლოდ და მხოლოდ. კარგი, მოდი ორი, ეს არ მოგვდის კუკრი. აი არა, მოიცადე. ერთ ცალი გავუშვა და ნაღდი რა. Butterfly. აი ახლა უნდა დაგვიგდო შენ. კაროჩე, რაც 4000 ხო ქონდა, 4200, კაი. ვნახოთ აბა. შევედით ახლა ჩვენ upgrade-ში და ვნახოთ რამდენის სკინები დავყარეთ. აი ესე დავყარეთ, ხო. ხო, ცოტა დავყარეთ, სხვათა შორის $3400, ანუ $600, $800 მინუსში ვართ სამწუხაროდ. მაგრამ ჩვენ ძალიან ჩვეულებრივად შეგვიძლია ეგ ყველაფერი ამოვიღოთ. აი ესე დავიწყოთ ჯერ $600 დავიწყოთ. აი ესე და გავუშვათ. მშვენიერი, პირველი იდეალურად დავიწყეთ. შუაში დაავდო ქვემოთ, რაც არ არის ცუდი დასაწყისისთვის, იდეალურიც შეიძლება ითქვას. შემდეგები იყოს, შემდეგი $600 იყოს ესე 2x და უბრალოდ მარცხნივ მგონია, აი ესე რომ დააგდებს. ისევ აქ დააგდო, მაგრამ ჩვენთვის არის ეს იდეალური. კარგი. აი, შემდეგი 7000 დოლარი ისევ 2x-ზე იქნება და მარჯვნივ. უბრალოდ მარჯვნივ, იმიტომ რომ აი რაღაც აი ამ ფარგლებში ვმოძრაობთ. რა ხდება დღეს ხალხო? დღეს რაღაცა ხდება. რაღაცა კაი ყუშებში ვართ. აბა რამდენზე ავედით დღეისობით? არა, ეს არ არის ჩვენი დღევანდელი. 5200. ცოტაა. მეტიც შეგვიძლია, დამეთანხმებით. კაი, ეს 700 პლუს 1400, 2x. აი ესეთი მარცხნივ გავუშვათ და დღეს გვეყოფა. წავაგეთ ეს. მარჯვნივ დააგდო. არა უშავს, შეგვიძლია. მაინც მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ეს ყველაფერი შეგვიძლია. ეს ჩვენი არაა. ესენი, ხო. კაი, 3700 დოლარი. 2x. მაინც მარცხნივ. ოღონდ აი ეს. არა, ცოტა აი, ოდნავ ჩამოწდა ეს. დავაი. ცდაბედის მონახევრია ხალხო, ხო იცით? მაგრამ წავაგეთ. ისევ ისე დააგდო. მარჯვნივ დააგდო. კაი, 4000 დოლარი. აუ, არ რა კარგად დავიწყე პროსტა. რა კარგად დავიწყე ბიჭო, რა ყველაფერი დავაპგრეიდე და ბოლოს იმინა ჩაჯვარა მაგის დედაცვატი. 4000 დოლარი წავაგეთ, მაგრამ არა უშავს, ბევრი კი მაქვს კიდე, ამბებს მე ხელს არ მოვკიდებ, იმიტომ რომ აზრი არ აქვს. შევეშვათ, დავიკიდოთ, არა უშავს, რაღაცები ვქენით, რაღაცები ვერ ვქენით. ეს ვიდეო ცოტა დაალაიქეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახდათ ნებისმიერ დეპოზიტს დაგეცხებათ. 12%-ზე ზემოდან მე დღეს დაგემშვიდობებით და იმედია მომდევნო ვიდეო უფრო ის იქნება რა. ეს სად დავაგდე ბიჭო? აპგრეიდში. ხო, მომდევნო ვიდეო იმედია უფრო შედეგიანი გვექნება. ინვენტორში შევიხედო ერთი წამით, კი ბატონო. პაკა.